კარგი. შეიძლება გკითხო, რომ მუხრუცი შემოწმება როგორ კეთდებაო. დააჭი მუხრუცს, აუშვი. არა, ეგრე სწრაფად არ ნენელა. დააჭირე, აუშვი, დააჭირე, აუშვი, დააჭირე და გეჭირეს. გამაგდა? ეხლა დაქოქე მანქანა და რო დაქოქა მანქანას უნდა დარბილდეს. დარბილდა? ნახე როგორი სიტუაციაა. ნელ-ნელა უნდა დარბილდეს. თუ ერთიანად სწრაფად ჩავარდა, ესე იგი მუხრუჭი არ არის გამართული რა. ნელ-ნელა უნდა დაიჭეროს. ესე იგი ვაჭერთ, უშვებთ, ვაჭერთ, უშვებთ, რო ვაჭერთ მაგდება, დაქოქის მერე უნდა ჩვეულებრივად დარბილდეს ნელა. ეხლა შევამოწმოთ ხელის მუხრუჭის მდგომარეობა. ხელის მუხრუჭი ამოწეული იყოს პირიქით, დააჭირე მუხრუჭს ფეხი, გადმორთე ნეიტრალში. всё. აუშვი ფეხი ახლა ტორმოზს. ხელის მუხრუჭი ამოწეულია, არ ჩაწია. მანქანა არ უნდა დაგორდეს. ანუ თეორიულად ამას შეგიძლია უთხრა, რომ გარედან მესამე პირის მეშვეობით, წინიდან ან უკნიდან მანქანის მიწოლით, როდესაც ხელის მუხრუჭი ამოწეულია, მანქანა არ უნდა დაგორდეს. ეხლა შევამოწმოთ სიგნალი. აბა დააჭირე სიგნალს. ესე იგი სიგნალი მუშა მდგომარეობაშია. გადართე ახლა პარკინგში. ტორმოზს დააჭირე. ჩააქრე მანქანა. საჭის გამართულობა, როგორ მოწდება საჭე. დაატრიალება ჩამქრალ მანქანაზე. არის გამაგრებული? კი, ეხლა დაქოქე, დააჭირე მუხრუცს. ეხლა დარბილდა ხო? ეხლა გასწარ. ეხლა ავარიულები. დააჭირე სამკუთხედს ხელი. სამკუთხედს დააჭირე. სენსორზე ხატია ციმციმები. ეს არის შიგნიდან სენსორზე ნახვა როგორ მუშაობს ავარიულები. თეორიულად შეგიძლია უთხრა, რომ გარედან ისე მესამე პირის მეშვეობით, წინა და უკანა მხარე უნდა ინთებოდეს ოთხივე ნათურა. გათიშე ახლა ავარიულები. ეხლა შევამოწმოთ ციმციმები. ზევითა წიემარჯვენა მუშაობს. ხვევით მუშაობს. ესენიც თეორიულად გარედან მესამე პირის მეშვეობით უნდა შემოწმდეს. ეხლა მინისაწმენდები უნდა შევამოწმოთ, წყალი არის თუ არა რეზერვუარში. მოწია ჩვენსკენ და გეჭიროს. არ გაუშვა ხელი, გეჭიროს. წყალი თუ ასხავს, ესე იგი არის წყალი. ეხლა ეცა შუშა შევწიო. ჩააქრე მანქანა. მოიხსენი ღვედი ეხა. კარები გააღე ეხა. ნახე. გააღე. ეხა შეხედე, ფეხთან არის ჭრილი. ხედავ? ფილაკი შენ მარცხენა ფეხთან. აი გამოწიე ბოლომდე კარგად. всё? всё, ეგ. წავედით ეხა კაპოტი ვნახოთ. შეღავი ხელი, პლასმასი იპოვე, გამოწიე პლასმასი, აწიე ზევით, ყვითელს მოკიდე ხელი რო არ დაიწვა. აი ამას მოკიდე, ამოწიე ჯანით. და გაუყარე აი აქ. ესე იგი. რა არის იცი? ეს არის მინისაწმენდი. მინისაწმენდი არის ეს. ეს უნდა იყოს ყოველთვის მაქსიმუმზე. ხო, ეს შეიძლება იყოს აქეთ მხარეს, ჩვეულებრივად. ეს არის ზეთის ცეცი. თეორიულად ეს უნდა ამოვიღოთ, უნდა გაიწმინდოს, მერე უნდა ჩავდოთ ისევ ჩვეულებრივად ქვევით, 1-10 წამი უნდა დავაცადოთ, მერე ახრიდან უნდა ამოვიღოთ, ნახე, და მინიმუმი მაქსიმუმი. დაბლა არის მინიმუმი, ზევით არის მაქსიმუმი. შუაში უნდა იყოს ამ მაქსიმუმთან, მინიმუმზე დაბლა თუ იქნება, არ შეიძლება მანქანით გასვლა. ამავდროულად არ უნდა იყოს ახალი ნამუშევარი მანქანა და უნდა იყენოს სწორზე. თუ დაღმართზე აყენია, ესე იგი ცვლილებას მოგცემს. ეს არის ანტიფრიზი. ქართულად ქვია ძრავის გაგრილების სითხის რეზერვუარი. მაქსიმუმი, მინიმუმი შუაში უნდა იყოს. თან მაქსიმუმი, თან მინიმუმზე დაბლა არ უნდა იყოს. და იქით არის სამუხურჭე სითხე. მაგასაც აწერია მაქსიმუმ, მინიმუმი. უნდა იყოს შუაში ან მაქსიმუმთან, არ უნდა იყოს მინიმუმზე დაბლა. აბა ესე იგი რა არის? წყალი. ხო, წყალი. ის გაგრილების, ხო? ძრავის გაგრილების სითხის რეზერვუარი. შუაში? ის ძრავის ცეცი. ძრავის ცეცი და მარცხენა მარჯვენა სამუხრუჭე? სამუხრუჭე სითხე. ეგ არის, ეხა აწიე, ისევ ჩასვი ეგ აქ. კარგად ჩაარჭე. ეხა ორივე ხელით 20 სანტიმეტრი, არა ცოტა ზევით. ეხა გავუშვი უცებ ხელი. всё, ხელი დაიხურება. რო დადო შეიძლება არ დაიხუროს მერე და ეგ არის. საბურავების შემოწმება. ჰა? ჯერ გამოაღე კარები. უნდა ეწეროს კარებში. წერია რამე? არა. ეს სხვა რაღაცაა, ხო? დახურავ. ეხა საბურავი შეხედე. წაიკითხე რა მონაცემები აქვს საბურავს, აბა რიცხვები სადაც ეწერება, ის რიცხვები წაიკითხე. აი. 185 რამდენზეა? 60. გვერდზე რა უწერია? 1.15. ესე იგი რა არის 1.15? რადიუსი. დისკის ზომა. ეხლა გამოვაღე ეს. აჰა, გამოწი. ეხლა მან წაიკითხე 1.15. აჰა, გვერდზე რამდენი უწერია 1.15-ს? ანუ 2 და 3-ზე უნდა იყოს დაბერილი საბურავი, 2 და წნევა. დახურე ეხლა ისევ ეს. გარედან ვიზუალურად როგორ მოწვდება? რა უნდა გქონდეს წყობაში? ჭრილები. ნახე ჭრილები ხო ეტყობა აქ? ჭრილები თუ არა აქვთ და ძალიან მოცვეთილია, ესე იგი მაგ საბურავის გადაადგილება არ შეიძლება. ასევე წნევა არ უნდა იყოს 1 და 6-ზე დაბალი. 1 და 6-ზე დაბალი თუ არის, ჰა, დაფუშული იქნება რა. ანუ ჩათვალე 1 და 6 იქნება აი მის ნახევარზე ოდნავ მეტი და დისკი იდება ძირს ჩათვალე. მაგ საბურავით რო გახვიდე, სადმე აირეწები ეგრევე. ეგრე ჩვენი საბურავი.